Rabici, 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 rabici. Ratfali, ratani, ramihra, ramuhra. Tita ratana metrove chatsmuli, shanmaria, pirda, pirda. Tako! Tako sada hardedi kuna gitacana. Takuna! Takuna sada hardeda, tako! Takuna! Vajme! Vai me dedicar a minha chalada da vinda rechla noite de crack na tia cuta tela de da co dedico sheni klaseli roepa mis bikini ro gaxta kho gaxta da kho kargat aris deda gada sarevat magra tavis bizashvil georgistan ertat ikho 8 წლის მერე პირველად ჩამოვიდა ბიჭი საქართველოში ისიც დროებით დედა გენაცვალე მოი შენო უყვარდი დედო გახსოვს გახსოვს შენ სიხარულო შენ მე ისიც კარგად მახსოვს დედიკო შენ რომ ვერიდან ხმერთო შენი სახე შირიმ ოღონდაც ეს საქმე გამოგვიყანე მეტი რა გინდა ჩემო ჰა ანგელინას კაუჩცხვირიან ქალიშვილს მერსედესიანი ქმარი უნდა ყავდეს და ჩემი თაკო მეტის ღირსი არაა ვიდა ჰა დედა დედა გენაცვალე რა ბიჭია რა ბიჭია შესახედავად მშვენიერია ფინანსურად ძლიერია ციბული რო გაიგებს ამ ამბავს ციბული ის გადმოკარკული თალები სულ გადმეკარკეთ რა სახუმრობა საქმე აგენაცვალე კაცი ბრუკლინში ცხოვრობს მახეტენს ვაიმე ვაიმე ეს ძინძიბაძეა თუ ფინძიბაძე თენგოია როგორ გამიბედა ქალის ხელის თხოვნა როგორ გამიბე და მამამისი აი როგორ შემოვიდა ქალბატონო ნატალია გრუზინები მოვედით და აბა და ჩემო და ნატალია აი დედა აი მე ხო კარგად დავაპანღურე მაშინ მე შენთვის ამბავი ვახ ერიკა სკამი მაღარი ჩიშებს დაბრუნდით ხალბატონ ამერიკა. ნიჭიერი ბიჭო. ამერიკაში დიდი ფული უშოვია. სახარო, ჯერ თურმე? ხო. პიცა და ქონდა ის ლამაზა და რუდუნები. ამ შუა მაჰედენზე რომე. ამერიკა სულ არ გადაულა. არ დაინტერესებს, გოგო. ხანდაში რამდენი დაუნიშნია? რამდენი? ე! 200. 2000 ვერი. 2000 დედა თვეში. $2000 პირაში ვერი. აბა. დედა, ვერი გა, ვერი გა. მიყვარს შემოდგომა. ხის მობუზული ფოთლები და უშიშარი ბეღურების ჭორა. მე შენ მიყვარხარ.
ისე მიყვარხარ სიკვდილის მერეც შეგხვდები სადმე. ვაინე, თამო, თამო, ვაინე, ვაინე, რა საკეთე, გო. კარგი, კაცო, ეს ლექსი თენგოიას მიუძღვენი. რაფერა მაიყაზილარი. არ ვიცი, კლო, ხუთი თვე არ მინახავს. ხელი სათხონელად რომ იყვნენ მოსულები, დედაჩემმა ისეთი შეურაცხყოფა მიაყენა, როგორ გავნახავდი მას შემდეგ. ხა? ორგანულად ვერ იტანს თენგოს. აჰ! სამაგიეროდ გიორგი მოსწონს. და ისე ლაპარაკობს, თითქოს უკვე დანიშნულები იყოთ რა. კი, მაგრამ შენ გოგო რატომ არავინ არაფერს არ გეკითხება, ხა? უნდა იბრძოლო გენოცვალი შენი სიყვარულისათვის. ატარა გოგო, ხო აღარა ხარ ბოლოს დაბალს? ვის ვებრძოლო, კლო, დედა ჩემს? ერთმა ჭკიანმა ჩინელმა თქვა, კვერცხი ქვას არ უნდა წაეჩხუბოს. თანაც ხომ იცი რომ გული აწუხებს, რა ვქნა, ვერ ვარ ნერვიულე. არა, მაინც რა უნდა რას უწუნებს? ღარიბიაო, მახინჯიაო, გამოუსვლელიაო. ყველაფერთან ერთად მშობლებსაც უწუნებს. უმაღლესი არ აქვს დამთავრებულიო. აუ! ახლა მაგას თუ ზოვეტი აქვს დამთავრებული, იმიტომ გამოიყვანა ახალი ჯიშის ძროხა. ეხლა მასე ცხვირის ჩამოშვების დრო არ არის რა. ახლა ბუღლი, ტაღლა, ტუღლი! რაო? უმარი კობიძიას კამოდის თავზე დარჩენია და ჰოპ წაკნე. მოდი ახლა ჩემო თაკო, მე მინდა შენი სიყვარული სადღე გრძელო დავლიო. შენ სიყვარულს დაუმარჯოს ჩემო თაკო. მოვიდგინე ხوارი ციტა რა რა წარმოი აი დედაშენის მიერ გამოყვანილი ახალი ჯიშის ძროხა ხოიცი როგორი იქნება მეცადური შლაპით დოლჩე გაბანა სათვალით ქაში აუცილებლად, ესე იგი ქრიზანთემა ექნება გარჭობილი და ყუში კიდე ბლუთუზი. ხაიმე მოწველისას, მოწველისას რა ამბავს ატეს? აი წველავები სულ ექიმები და იურისტები იყო. ხაიმე არა, აი უცხოენა აუცილებლად ეცოდინება. Ну да როგორ იბღავლებს? მოდი იმ სიყვარულს გავმარჯოს. გვირგვინად რომ ადგას ყველა ჭეშმარიტი ქართველის სიცოცხლეს. ვაშკაცობისა და სული სისპეტატის გამსაზღვრელი რომა. არა რაობა რომ ხარ
გარეშე. იმრავალჯერ გათელი, მაგრამ გაუტეხავი ქვეყნის სიყვარულს გაუმარჯოს. საქართველო რომ ქვია. ჩემს ქორწილში და დღეს შენ უნდა გაჩვი. რავალი ხუმრობა იცის ხოლმე კაცო, რავალი. ბიჭო, რა ბიჭო უნდა გააჩუკვე დედის ეთაპიჭაკი? თეთრი ხარ. ხალო, შენ თუ იცი სუხა საბამ რა თქვა? დაიწყე შენებური. წვერის მოგლეჯვა ჯობია ცოლისა ხელთა ყოფასაო. უიმე შეკაცო, უხუმრია, უცოლო ხუმრა, რავალი იცლებმა. შენ თუ იცი პითაგორამ რა თქვა? პითაგორამ რა თქვა და ყოველ დღეს მა უგუნურობაში ვარჯიშიაო, გეიგე? მე კი გევიგე, მარა შენ თუ გეიგე? მე კი გევიგე, მარა შენ თუ შეიგნე? აი ახლა გეყოფა, ახლა გეყოფა და ხათა ვინ უმომჭერით ორთა? შეხედე, შეხედე რა ლამაზია ჩემი კარი. სულაც არ არის. ჯორჯ. მაპატიე რა. მე ის მიყვარს და იმასაც ძალიან მოყვარო. ვინდო და ოჯახი შეგვექმნა, მაგრამ რა ქნათ, ვერ შევძელით, რადგან დედაჩემის გული ვერ მოინადირა. აი ეს გადასაფერებელი ჩვენი არ გახლავთ. ვენერას განითხოვა დედაჩემმა ერთი დღით. დიდრები არ ვარ, ბატონო, პირიქით, სახლიდან ხან რას ყიდით და ხან რას რომ აეს გადასახადები როგორღაც სრულად გადავიხადოთ.
საჭმელიც კი არ გვეთნებოდა საწალი მამა. სოფელში ნაკვეთს რომ არ ამუშავებდეს. აი ეს ჩემი ტანსაცმელი, ჩემო ნათია. არ არის უცხოეთიდან გამოგზავნილი, მეორადებში მაქვს ნაყიდი. არც ომარი ბიძია გახლავთ ბატონო, დიდი ბიზნესმენი. უმუშევარია და ამიტომაც სვამს, მაგრამ მე ის მაინც ძალიან მიყვარს. დედა, დედა, ასე ცხოვრება აღარ შემიძლია, დედა, დავიღალე, დედა, ამდენი კუილებით, დავიღალე. და თუ ძალიან გაინტერესებთ, აი ის თაგვი სულაც არ იყო ვენერასი. არ მინდა დედა ასეთი ბედნიერება, მე თენგო მიყვარს. და მის გარდა არავის გავყვები ცოლად. როგორ ხუცბად გადაიცვალა. დაკო! ნაბოძების სიცოცხლე არა ჩემოვერი. იოცი ჩემო. კარგი რა ვერიკო რა, კარგი რა. ნა. აი, ბევრ გაჭირვებასთან ერთად. ხა. ბევრი სიკეთეს სრიალებს ამ ქვეყანაზე. თაგოს ბავშვი ეყოლება. აა. ინე ჯანი. თავარია. ხო. ერთმანეთის იმედი გქონდეს ჩემოვერი. კენაცო. ი მე ვი